მოგევარდათო და მე დღეს თქვენ გასწავლით, როგორ უნდა გადავიღო თვით, როგორცაც მე. Google-ში შევდივართ და ვწერთ დებუტ. არა, თუ გინდათ ოპერაში შეხვალთ და ჩაწერთ დებუტ. და ამის შემდეგ ჩვენ შევდივართ აქ და დებუტ ვიდეოს ვიწერთ. და როდესაც ჩვენ გადმოვიწერთ ამ ვიდეოს, ჩვენ ის უნდა დავაინსტალიროთ. ვიზავთ. იმას აქ შევალთ. ჩვენ ახლა ეს აქ უნდა დავაინსტალიროთ. აქ დაწვევით run, შემდეგ აქ next დაწვევით. მე აღარ დავაინსტალირებ. და всё. ეს არის დებუტი. ძალიან კარგია სხვათა შორის. მოგეწონებათ და დავბრუნდი არხზე. კარგი, დღეისათვის სულ ეს იყო ჩემო მეგობრებო, თუ მოგეწონებათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ და კომენტარეთ.